გამარჯობა, საჯარო გაშლა მინდა შემოგთავაზოთ ორ ვარიანტად. და საჯარო გაშლის თემა არის თუ არა ნეგატივი ჩემზე ახლა, ნებისმიერი სახის ნეგატივი, რომელსაც მე შევძლებ, რომ წავიკითხო, თუ რა თქმა უნდა იმ შემთხვევაში თუ არის ეს ნეგატივი, მე თქვენ გეტყვით, არის თუ არა თქვენზე ნეგატივი ახლა, როდესაც ამ საჯარო გაშლას უყურებთ, ვარიანტი პირველი და ვარიანტი მეორე. დააპაუზეთ ეკრანი, აირჩიეთ, რომელი ვარიანტიც გეძახით, მე კი ვიწყებ ვარიანტი პირველით. ამ რაკურსიდან ვაგრძელებ, კარგად იცით, რომ მოკლედ კონკრეტული დასტების გამო მიწევს გარკვეული უსაფრთხოების ნორმების დაცვა, რათა აღარ დაიბლოკოს YouTube-ზე ჩემი ვიდეო, იმიტომ რომ YouTube-მა შეიძლება ის ჩათვალოს როგორც სიშიშვლე კონკრეტულ არკანზე გამოსახული. მაშასადამე ვარიანტი პირველი არის თუ არა ნეგატივი თქვენზე ახლა. თქვენზე ახლა ნეგატივი არ არის, ჩემო ძვირფასებო. პირიქით, ძალიან კარგი პერიოდი გაქვთ იმისთვის, რომ აისრულოთ სურვილები, გარკვეული დღესასწაულები მოუწყოთ საკუთარ თავს, გაქვთ ამის ენერგია, გაქვთ ამის პოტენციალი, როგორც გაუზიაროთ სხვებს ეს სიხარული და ბედნიერება და დღესასწაული, ასევე თქვენც მიიღოთ ცხოვრებისგან კარგი მომენტები, ანუ თქვენთვის ახლა მთავარი არის, რომ მაქსიმალურად კარგ სასარგებლო დადებით და ლამაზ მომენტებს დაუთმოთ, რაც შეიძლება მეტი დრო, იმიტომ რომ თქვენ ხართ ადამიანი, რომელსაც შეუძლია საკუთარი თავი თვითონ მიიყვანოს ნეგატიურ მდგომარეობამდე, ვგულისხმობ იმ ნაწილში, რომ თვითონ, ესე იგი, თქვენ წაართვათ საკუთარ თავს გარკვეული კარგი პოტენციალი, კარგი ენერგია, დადებითი ემოციები და ასე შემდეგ თქვენი ვეხელებით, ხო, თუ ამას მოისურვებთ, რა თქმა უნდა, ამიტომ თქვენვე შეგიძლიათ იყოთ დღესასწაული მოუწყოთ საკუთარ თავს და თქვენვე შეგიძლიათ გააფუჭოთ, მოდი ასე ვთქვათ, თქვენი ენერგოინფორმაციული პოტენციალი. ნეგატივი თქვენზე არ არის, პირიქით, სიამოვნეთ ცხოვრებით და მაქსიმალურად გააგრძელეთ ეს კარგი ენერგიები თქვენში. ასე ვიტყოდი მე. მეორე ვარიანტი არის თუ არა ნეგატივი თქვენზე? არა, თქვენზე ნეგატივი არ არის და უფრო მეტიც. ნეგატივი კი არა, თქვენ ხართ ადამიანი, რომელიც პირიქით მზად არის დაეხმაროს სხვა ადამიანებს, გაუწოდოს დახმარების ხელი და პირიქით, მე ესე შემიძლია გითხრათ, სხვა ადამიანები ელოდებიან თქვენგან დახმარებას, ან არის კონკრეტული ადამიანი თქვენს რეალობაში, ვისაც ეს დახმარება სჭირდება. თქვენ სავსე ხართ ენერგიით, სავსე ხართ დადებითი ემოციებით, სავსე ხართ კეთილი სულით, კეთილი გულით, კეთილი განწყობით და პირიქით, თქვენი ენერგია ახლა არის ძალიან ესეთი მკურნალი, დამხმარე და პირიქით, რაც შეგიძლიათ გააკეთოთ კარგი, ეს არის, რომ პირიქით დაეხმაროთ სხვა ადამიანებს, ოღონდ ყველაფერი ზომიერად.